ჩვენ საქართველოს მოქალაქენი რომელთა ურყევი ნება დავამკვიდროთ დემოკრატიული საზოგადოებრივი წესწობილება, ეკონომიკური თავისუფლება, სოციალური და სამართლებრივი სახელმწიფო. უზრუნველყოთ ადამიანის საყოველთაოდ აღიარებული უფლებანი და თავისუფლებანი. განვამტკიცოთ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა და სხვა ხალხებთან მშვიდობიანი ურთიერთობა. ქართველი არის მრავალსაუკუნოვანი სახელმწიფოებრიობის ტრადიციებსა და საქართველოს 1921 წლის კონსტიტუციის ისტორიულ სამართლებრივ მემკვიდრეობაზე დაყრდნობით ღვთისა და ქვეყნის წინაშე ვაცხადებთ ამ კონსტიტუციას.